მოგესალმებით, ეთერშია 10 იანვრის საინფორმაციო გამოშვება რეგიონ ნიუსი. ახალ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე ნინო ჯიქურაშვილი გაგაცნობთ. ბაკურიანში ტელეკომპანია ბორჯომის მიერ გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობა ნომერ პირველ პრობლემად წყალს ასახელებს. ამბობენ, რომ დასვენება მაშინ იქნება სრულყოფილი, როდესაც წყლის პრობლემა სრულად გადაიჭრება. რაც შეეხება სერვის დამსვენებლები ამბობენ, რომ ამ კუთხის პრობლემა არ ყოფილადაც მაყოფილებია. დამსვენებლების ნაწილი აცხადებს, რომ მათ წყლის პრობლემას არ შეხებიათ და ბაკურიანში დასვენებას სთხოვს. პრობლემები ნამდვილად იყო წყლის საწყალთან დაკავშირებით, მაგრამ გამოსწორდა. თლად არ არის აღდგენილი ბოლომდე, მაგრამ არის წყალი. ეხლა შეიძლება დასვენება და ისე უნდა ყოფილიყო ყველაფერი მწყობში, რომელიც არ დაგხვდა კომფორტი. ასე რომ ეხლა შეიძლება უკვე ნელა-ნელა აღდგა ყველაფერი და არის ნორმალურად ყველაფერი. თოვლი არ იყო რომ ჩამოვედით 1-2 დღე აქ ვიყავით და დღეს გავიხარეთ პირველად. სხვა მხრივ რა ვიცი. ჩვეულებრივად როგორც ყოველ წელს ხდება ხოლმე, იგივე სიტუაცია დაგხვდა წელსაც ფაქტიურად. ან გაუმჯობესებული არის რამე თუ პირიქით? ინფრასტრუქტურა ცოტათი გაუმჯობესებული თითქოს არის. იქ ცოტა გზები მოწესრიგებული, მაგრამ პრობლემები არის რა თქმა უნდა. ამბობდნენ რომ წყლის პრობლემა გქონდა, მაგრამ ჩვენ პირადად არ გქონია. ხო, კუთხით როგორ შეაფასებთ? რა ვიცი, ჩვენ კმაყოფილები ვართ. კმაყოფილი ვარ. ბაკურიანის ბავშვები წამოვიყვანეთ და კარგად ერთობიან. მომავალ წელს კიდევ ჩამოვართ. რასაც მოველოდით ის არის ნორმალურია, ყველაფერი ნორმალურად არის. კარგია რომ თოვლი მოვიდა დღეს, ერთადერთი რის ნაკლებობაც იყო თოვლის ნაკლებობა. არაფერი ისეთი პრობლემა, რაღაც 2 საათი წყალი წავიდა მაგაზე პრობლემას ეხავს ზოგი. 2 საათისა 3 საათი არაა პრობლემა ჩვენთვის. სხვა კუთხით ყველაფერს მაყოფილი ხართ? კი, მაყოფილი ვარ, თოვლიც მოვიდა 4 დღე თოვლია გამოცხადებული და ბავშვები ცხალისობენ აგერ. გამოსწორდება იმედია ეს წყლის პრობლემაც, დანარჩენით ყველაფრით კმაყოფილები ვართ. ჩვენთან ყველაფერი წესრიგში იყო სხვათა შორის. გუშინ წყალი არ გქონდა, მაგრამ დღეს დილით მოვიდა ისე. აი სერვისი როგორ მოგწონთ მომსახურება? მომწონს. მაყოფილები ვართ. პრობლემა წყლის. შეგვექმნა გუშინ ძალიან ცუდი. მთელი დღე არ იყო წყალი. სხვა არ ვიცი, გუშინ ჩამოვედით და წყალი არ იყო. აი დღეს არის და შევხედოთ როგორ იქნება. უმუშევრობა სასმელი წყლის საბავშვო ბაღისა და საზოგადოებრივი ტრანსპორტის უქონლობა ახალქალაქის სოფელ ჩანდურაში წლებია აწუხებთ. ადგილობრივები გაძვირებული ცხოვრების გამოჩივიან და ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. ჩანდურაში საბავშვო ბაღისა და საზოგადოებრივი ტრანსპორტის არარსებობის გამო ახალქალაქამდე ძირითადად ტაქსით მოძრაობენ. სოფელში კიდევ ერთი პრობლემა სასმელი წყლის გრაფიკია. სამი სოფელი ერთი სისტემიდან მარაგდებარის გამო სასმელ წყალს 4 დღეში ერთხელ იღებენ. ახალქალაქის მუნიციპალიტეტის მერია სოფელში სასმელი წყლის პრობლემას უარყოფს. სოფლის თავარი პრობლემი წყალი არ არის დავლოთ. ერთი ლინია არის, სულ კაფეჩუბილია. ერთი დღე წყალი იქნება, 3 დღე არ იქნება. სამი გლავნი პრობლემი წყალი არა. მუნიციპალიტეტი скажем, უთხარი ერთი დღე რემონტი იქნება, совсем старая линия. Ремонт делает, мере второй день вообще летом не будет вода. Проблем шатка. Լավ վիճակի չենք։ Քաստոլը չի ծախվի, աշխատել ենք։ Քրտնաջան, բայց չի ծախվի քաստոլը։ Լավ գնով չի ծախվի, շատ ենք տանջվի։ Եկել են, աշել են, գրել են, ստուգել են, բայց բամմա չեն տևի մեզ։ Ջուրներ, ոռոգման ջուրներ, հիմա արդեն լավ է, կարգավորվել է, խմելու ջուրն է, գարունները, անձրևոր քիչ քուքա, ջուր չեն ունենա խմելու։ პარტია თავისუფალი საქართველო აცხადებს, რომ ქუთაისის მერიაში საწვავის ხარჯები გაზრდილია. პარტიის თანათავმჯდომარემ გოგი წულაიამ ბრიფინგი ყოფილი ელექტრომექანიკური ქარხნის საერთო საცხოვრებელთან გამართა და არსებულ მდგომარეობაზე ისაუბრა. მისი განცხადებით, ადამიანები უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობენ. ამის ფონზე კი მერია 11 თვეში 200,000 ლარის საწვავს არამიზნობრივად ხარჯავს. ამ პირობებში ადამიანები ცხოვრობენ და შენ 200,000 ლარის მერია, მარტო მერია საკრებულო და
აიპები და ეგენ კიდევ 200,000 ესე იგი წლის განმავლობაში 400,000 ლარის საწვავს ყვავდე არის უზნეობის მწვერვალი და მეტი არაფერი რა მე მინდა ბიძინა ივანიშვილის მიმართ აი რატო გიკვრის როდესაც დედას გაგინებენ და ოპოზიცია ასეთი ძრავია იმიტომ რომ ყავს ასეთი მერები და ასეთ პირობებში ცხოვრობენ ადამიანები აი ესა უზნეობა და მეტი არაფერი და აი გამოიკვლიო მთელი დღის განმავლობაში როის დღეს მაგანაში და ტაქსაობენ ამდენ მეზის მაინც ვერ დაწვალა ნაკუთაიში სახალხო პიროტექნიკით ბორჯომში 14 წლის მოზარდი დაშავდა. დაზიანება აღენიშნებოდა ხელის კიდურზე. მას ადგილობრივ სამედიცინო ცენტრში მცირე ოპერაცია ჩაუტარდა, რის შემდეგაც ბინაზე გაეწერა. ოჯახმა ამ თემაზე კამერასთან ღიად საუბრისგან თავი შეიკავა. პაციენტის მდგომარეობის შესახებ ტელეკომპანია ბორჯომის გადამღებ ჯგუფს ექიმები ესაუბრნენ. დეტალები ნახეთ თიო გახარიას სიუჟეტში. სახალხო პიროტექნიკით ბორჯომში 14 წლის მოზარდი დაშავდა. დაზიანება აღენიშნებოდა ხელის კიდურზე. მას ადგილობრივ სამედიცინო ცენტრში მცირე ოპერაცია ჩაუტარდა, რის შედეგადაც გაეწერა ბინაზე. ოჯახმა ამ თემაზე კამერასთან ღიად საუბრისგან თავი შეიკავა. პაციენტის მდგომარეობის შესახებ ექიმები გვესაუბრნენ. ერთმეტში მორიგი ვიყავით და ზუსტად პირველი 5 წუთი ბავშვი მოიყვანეს აფეთქდა ხელში, მარჯვენა ხელში პიკარდი. ცერათითი იყო ამოვლეჯილი, სისხლდენიანი ჭირილობა იყო, დანარჩენი არაფერი დაზიანებები არ ჰქონდა. ოპერაცია, დიდი ოპერაცია არ დაჭირდა, შევიყვანე შესახვევში, გავკერე კუნთები, კანი, თითის ფუნქცია არ იყო დაკარგული. და გავუშვი საქმეში. სხვა შემთხვევა არ გქონიათ, ხო? სხვა შემთხვევა არ გქონია, მაგრამ აი ეს პიკარდები რო არის, ზოგი არის იეფიანი, ჩინური ან რაღაცა საშინელება შეიძლება მოხდეს. აი ახლა ძველი ახალი წელი მოდის და მშობლები აუცილებლად უნდა იყოს გურაბჟებიანი, რომ არ მოხდეს კიდე ასეთი შემთხვევა. 31 დეკემბრისა და 1 იანვრის მონაცემებით რეგიონებსა და თბილისში ჯამში პიროტექნიკით დაზიანების 91 შემთხვევა დაფიქსირდა, მათ შორის 33 მუნიციპალიტეტებში, 48 კი დედაქალაქში. როგორც ჯანდაცვის სამინისტროში განაცხადეს, ქვეყნის მასშტაბით პიროტექნიკის გამოყენების შედეგად 51 პირს ჰოსპიტალიზაცია დასჭირდა. ქუთაისისა და იმერეთის ტურიზმის ცენტრმა გასული წელი შეაჯამა. შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა რეგიონში ტურისტების ნაკადი ზრდასა და ახალი ფესტივალების დანერგვაზე. პრეზენტატორებმა 2020 წლის გეგმაზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ ქალაქში გიდების სკოლა დაიწყებს ფუნქციონირებას, სადაც მსურველებს უფასოდ შეეძლებათ განათლების მიღება. 2020 წლის ერთ-ერთ პრიორიტეტად ქუთაისში შიდა ტურიზმის განვითარება დასახელდა. შეხვედრას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ქუთაისისა და იმერეთის ტურიზმის ცენტრმა 2019 წელი შეაჯამა. იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელმა დატო ლილუაშვილმა 2019 წელს განხორციელებული პროექტებისა და გამოწვევების შესახებ ისაუბრა. პრეზენტაციისას საუბარი შეეხო რეგიონში ტურისტების ნაკადის ზრდასა და ახალი ფესტივალების დანერგვას. ქალაქში მკვიდრდება დღესასწაულების აღნიშვნის ტრადიცია, რაც ქრისტიანული და კათოლიკური შობის, ასევე ებრაული ხანუქას სახალხო აღნიშვნით გამოიხატა. პრეზენტაციისას საუბარი შეეხო ღვინისა და ყველის ფესტივალებს. ასევე აღინიშნა, რომ 2019 წელს შეიცვალა ლიდერი ქვეყნების ჩამონათვალი. ქუთაისში ჩამოსული ტურისტების რაოდენობის მიხედვით პირველ ადგილზე არის გერმანია, მეორეზე პოლონეთი, მესამეზე კი დიდი ბრიტანეთი. ხუთეულში ბოლო ადგილზე გადაინაცვლა რუსეთმა. 2019 დასრულდა 13%-იანი მატებით, ეს უკვე შედეგი არ დაკმაყოფილები ვართ ამ შედეგის, თუმცა ვფიქრობ, რომ 2020 წელი უფრო მეტი იქნება ზრდის ტენდენცია ვიდრე 2019-ში, იმიტომ რომ იყო ის შემაფერხებელი საფხულის ივნისის მოვლენები, რამაც გამოიწვია ნაკადის გაზრდა არა
50%, არამედ 13% და ეს იყო დანაკლისი. ეს ჩვენ არა ვართ დამოკიდებული სულ ბაზარზე, რა თქმა უნდა, ქუთაისი ვიცით, მაგრამ შეფერხება გამოიწვია და რაღაც თავი შეიკავეს ივნისის განმავლობაში ევროპელმა სტუმრებმა, კერძოდ გერმანელებმა და პოლონელებმა. ნეულ თემად ქალაქში ჯერჯერობით არის ინფრასტრუქტურა და აქედან პირველი თქვით ძველი წერტილები, რომელიც რამოდენიმე მოწესრიგე, თუმცა არ არის საკმარისი და თვითმმართველობასთან ერთად მუშაობთ, რომ 2020-ში უკვე ეს პრობლემა ბოლომდე გადაიჭრას. მეორე პრობლემა იყო საქალაქო ტრანსპორტი და აეროპორტიდან ქალაქამდე ტრანსპორტი. ეგ პრობლემა ფაქტურად უკვე გადაწყვეტილია და დოკუმენტურად დასრულებულია. 2 თვის განმავლობაში ეყოლება ქალაქს ახალი ავტობუსები, შექმნილი არ უკვე ამის სპეციალური სამსახური და ამ სამსახურის ავტობუსებიდან გამოგვეყოფა რამოდენიმე 2-3 ავტობუსი, რომელიც უშუალოდ მხოლოდ აეროპორტსა და ქუთაისის ტურიზმის ცენტრამდე იმუშავებსა და უადვილებს ჩამოსულ ტურისტებს ქალაქამდე გადმოდულეს. ტურიზმის ცენტრის მუშაობას ძალიან დადებითად შევაფასებ, იქიდან გამომდინარე, რომ იმერეთის ტურიზმის ცენტრი შეიქმნა სულ რამოდენიმე თვეა და ამ რამოდენიმე თვეში საკმაოდ საინტერესო პროექტები განახორციელეს და ძალიან საინტერესო გეგმები დავსახეთ 2020 წლისთვის. რაც გარკვეული შემცირება ტურისტების იყო და ამას ციფრებიც მეტყველებს, მაგრამ რეალურად ჩვენ ქუთაისში გვაქვს პირდაპირ ფრენები ევროპიდან, რამაც გარკვეულწილად დააკომპენსირა მათი რაოდენობა. ქუთაისისა და იმერეთის ტურიზმის ცენტრის შემაჯამებელი შეხვედრა დისკუსიის რეჟიმში გაგრძელდა. დაისვა ისეთი საკითხები, როგორიცაა ქალაქში საპირფარეშოების არარსებობის პრობლემა და ქუთაისში შტადლერის მატარებლის გაჩერების საკითხი. თუ იქნებოდა შესაძლებელი, დაგხმარებოდით, ესეთი თხოვნა გვაქვს, რომ თბილისი-ბათუმის გაროსულ მატარებლის მარშრუტში იქნებოდა ერთეს ქუთაისიც, ამის მზაობა რკინიგზის ხელმძღვანელობის მხრიდან კულუარულად გვაქვს და იქნებ თქვენი მიმართვია იყოს გადამწყვეტი. ესეთი მზაობა თქვენ როგორც ბრძანებთ, რომ არ გაჩერდეს შტადლერის ტიპის მატარებელი ქუთაისს საბოლოოდ არ არის, თუმცა არის რა თქმა უნდა ჩვენი მოსაზრებების და იმასთან ერთად წყალტუბოს რეაბილიტაციას დაანონსდა, მაგასთან ერთად გამოვიხილავთ ამ პროექტსაც და ძალიან მალე ეს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც არის აეროპორტის ეს იქ გვექნება მოწყობილი რკინიგზის სადგური, სადაც გაჩერდება შტადლერიც და მოკლედ ეს მაგისტრალური მატარებლები, რომლებიც იმოძრავებს ამართულებს. დღეს ქუთაისში კრიტიკას ვერ უძლებს, ეს არის ძალიან მსუბუქი ნათქვამი, რა მდგომარეობაშიც არის საფირფარეშო ქუთაისის მერიის, იმერეთის სამხარეოს და საკრებულოს ადმინისტრაციული შენობის წინ მხარისა და ქალაქის პირველი პირის კაბინეტების მიმდებარედ, ეს არის მიმდებარედ და მაქვს ესეთი შეკითხვა, რა პრობლემებს აწყდებით გიდები, საინტერესო არის, ჩივიან თუ არა, ჩვენთან ჩივიან ყველა შემთხვევაში ჟურნალისტებთან და რა მდგომარეობაში არის ამ კუთხით, რას ამბობენ ტურისტები გიდებთან მიმართებაში და რა პასუხი აქვს ხელისუფლებას, რატომ ვერ მოხდა ეს ხმადაღებული პრობლემის მოგვარება. რამდენიმე წელია ეს პრობლემა აქვს ჩვენს ქალაქს, ჩვენ მიმდინარე წელს დაგეგმილი გვაქვს, განვაახლებთ რამდენიმე ობიექტს, რამდენიმე უკვე არის მოქმედი, თუნდაც თვითონ ტურიზმის ცენტრის ტუალეტებიც ღია არის და სარგებლობენ ამით როგორც ტურისტები, ისეთი მოქალაქეები, ასევე ეთნიკშიც. ჩვენ შარშან ვცადეთ, რომ კერძო სექტორისთვის გადაგვეცეს ეს და გამოვიდა და აუქციონზე და გამარჯვებულიც გამოვიდა, მაგრამ სამწუხაროდ მიატოვეს. ანუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ მუშაობთ ამ საკითხზე. რაც შეეხება 2020 წლის გეგმებს, ერთ-ერთ პრიორიტეტად ქუთაისში შიდა ტურიზმის განვითარება დასახელდა. ასევე ფუნქციონირებას დაიწყებს გიდების სკოლა, სადაც მსურველებს უფასოდ შეეძლებათ განათლების მიღება. იგეგმება მინიატურული ქართული სამზარეულოს მუზეუმის მოწყობა. საზოგადოება ასევე მალე იხილავს იმერეთის შესახებ მომზადებულ ახალ ვებგვერდს. ქუთაისისა და იმერეთის ტურიზმის ცენტრის შემაჯამებელი შეხვედრა Best Western-ში გაიმართა. შეხვედრას იმერეთის გუბერნატორი ზვია ჩალამბერიძე, ქუთაისის მერი გიორგი ჭიღვარია, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სხვა დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. ასეთი იყო 10 იანვრის საინფორმაციო გამოშვება რეგიონ ნიუსი, რომელიც მოამზადეს ტელეკომპანიებმა თრიალეთი, მეგატივი, ახალციხის მეცხრე არხი და ტელეკომპანია ბორჯომი. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.